გამარჯობა საქართველო, მე ვარ ბაქარ გელენიძე, ვარ ხონიდან, დღესდღეობით ვარ თბილისში და ვარჯიშობ ყველაზე მაგარ კლუბში, რომელსაც ჰქვია ვორიორსი და თბილისში დღესდღეობით ჩემი ოჯახი არის აი ეს დარბაზი, რომელსაც ჰქვია ვორიორსი. Let's go. ეხლა ველოდებით გიგას და დავიწყებთ ვარჯიშს. Пако, привет. Вам гига здоров. Ох. Серёг, чем? Хар. А мы можем рискаться. Ясно. Вот ты. Let's go. Какой был, ха? Иди, какой был. Вот там вот сейчас машина хода. Мне зато вот, на, всё уберут. Там, бам-бам. Там вот зах. Ара. Рафет, ха? Ара ходи, вот полянай. Кай, мовал, ехал. Иди. Ай, давай, машина, я пришел к вам домой. Родитесь, чем могу ехать? Учень алкивать, удобиться. Ахтей, ты как гамбистен. Репсорти шут. Тайм. Ну, про дзири тогда физику реби, да, очкареби. Цели улевить галаги. Очкареби галаги. Скоси галаги, ты гиди. Сутку он удобся. О, очкареби суагетенти, да. Ай, давай, види, вот все. Там, там, там. Е, эннес мугу. Там, да пиздапидем, там. Ჩემთან ჩვენ ცოტა კიდე ჩიტაფები. აა, შუ იმოძრავ, შუ მომიჭი. ესე ჩემ შეტევის ხასი. ჩვენ აქ დამიდგები, რაც არ უნდა მერტყან, ეს დაგარტყა. რა თქვი? აი ეს. იგი მუშა ზემუში. ხო, ოღონ ნახმის საძე. მეორე არ მინდა. ოპა. ეს. მარცხენა თუ დაამთავრე. მარცხენა. სადوار ომისთვის. ორნერულ. არა. დაგაბრო შემი ნერვიულობა ჩემი. არა, უფრო. მაგარი ომაში რომ უნდა და ქამარი როა. ჩხუბზე არ ვიძახი, პროსტა. რა ჩვენიანია ხეი სხვაზე? ო რა ბაზარი არის, ლაპაცავთ მეგობრებო და მაგა. მე ჩვენ ჩხუბის მე ერთად ვიყავით. ერთად დავჭექით. ერთად ჭამეთ, ვილაპარაკეთ. მაგან ის ქალაქში დამპატეჟა მე ჩემს უფაში დავპატეჟა და кай ტიპია რა. ეე, მაგრამ აი ხა ჩვენი ძმა მას სპორტი სპორტია. სპორტია. რინგზე ვიჩხუბებთ, სპორტულ თამაშში ჩვენსაც დავაკეთებთ. რინგის ქვემოთ ჩემი ძმა. ჩიგარ, ეგეთ და ყველა ერთი მოს რა გამაში ვიცი. ჩიგარ. ქართველები. ქართველები. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. დღეს დაინახავთ ჩემ ცხოვრების მცირე ნაწილს. პირველ რიგში, როდესაც დილით ვდგები და ვარჯიშზე მოვდივარ, ვიწყებ კარდიოს, იმიტომ რომ გამძლობის არის ძალიან მაგარი. საჩემპიონო ბრძოლა მაქვს 5 რაუნდიანი და 5-ვე რაუნდში ვაპირებ დომინაციას. როგორც კი დაიწყება, ეგრევე უშვებს ტკა-ტკა. მაგი მე შორმანძილზე არ დამიდგება, იმიტომ რომ ძალიან მაღალი ვარ და მე ვემუშავები დისტანციით. ახლა ვერბინეთ და ახლა გავაკეთებ ჩრდილთა ბრძოლას, იმიტომ რომ ძალიან მაგარი არის მოძრაობისთვის, ფეხებისთვის, მოწინააღმდეგე როგორ უნდა შეიგრძნო. ამას იმისთვის ვაკეთე, რომ მოწინა აუზეგე შევიგრძნო, სულ სარკესთან ვმუშაობ, შულთა ბრძოლას, რომ დავინახო. ეხლა გავაკეთებთ ლახტს. სისტრაფისთვის არის ძალიან მაგარი რაღაცა. და გვიმოძრავებს ფეხების კუნთებს და ყველაფერს. ძალიან მაგარ ფორმაში ვარ. აუ, ესე ფორმაში არ ყოფილი ვარ გონი. არაზროს და ჩემ შესაძლებლობებში დარწმუნებული ვარ. ყველაფერში და ბრძოლა გვანახებს ყველაფერს. სტრატეგიულად შესრული მაქვს ბრძოლა, ყველანაირად შესრული მაქვს, იმიტომ რომ როგორც ხვდები, ისე აღარ ვიჩხუბებ. მე ხა უფრო შევესწები, რომ პირველი ნომერი ვიყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაცხა შევცვალე და მზად ვარ 5 რაუნდისთვისაც და 10-ისთვისაც. ვესწები, რომ 5 რაუნდი არ გავაგრძელო ბრძოლა.
ამიტომ რომ ძალიან მაგარ ფორმაში ვარ და ჩემი მჯერა ყველაფრის, ჩემი შესაძლებლობის და ყველაფრის მჯერას ერთად. ამიტომ მზად ვარ ყველაფრისთვის. ეხლა მეგობრებო, გავაკეთებთ ესეთ რაღაცას. ზოგადად 5 წუთი მუშაობ აჩქარებებზე, 5 წუთი მუშაობ ძლიერ დარტყმებზე და 5 წუთი მუშაობ თავისუფლად. და 5 წუთი ვაკეთებ თავისუფლად მუშაობას. სრულ მოძრაობაში ვაკეთებ, იმიტომ რომ შევიგრძნო მოწინააღმდეგე. და ზოგადად ფეხებს იმიტომ ვცვლი, რომ მოწინააღმდეგე დაიბნეს. სულ ერთგომში არ ვძები რა, იმიტომ რომ ვცვლი, რომ მოწინააღმდეგე დავაბნიო. ვარჯიშის ბოლოს ვაკეთებ გაწევებს, იმიტომ რომ ნებისმიერი სპორტსმენისთვის საჭიროა გაწევა. პროფესიონალურის მეთომეტეს. მოვდივარ ბაქარ. ბამ ბამ ბამ.